საქართველო ევროვიზიაზე მე-15 ადგილზე გავიდა ხმის მიცემის დროს გადამწყვეტი ლიტვა აღმოჩნდა, რომელმაც საქართველოს 12-დან 8 ქულა მისცა. ევროვიზიის მუსიკალური კონკურსის გამარჯვებული დანია გახდა, რაც ნიშნავს, რომ მომავალ 2014 წელს კონკურსი კოპენჰაგენში გაიმართება. საუკეთესო სამეულში მოხვდნენ აზერბაიჯანი და უკრაინა. საქართველომ სულ 50 ქულა მოიპოვა. საქართველოს სახელით ევროვიზიაზე ნოდიკო ტატიშვილი და სოფო გელოვანი წარსგნენ. შეგახსენებთ, რომ ევროვიზიის ფინალში საქართველო ორწლიანი პაუზის შემდეგ მოხვდა შაშა მომღერალმა ანრი ჯოხაძემ, რომელიც საქართველოს წარადგენდა. ნახევარფინალში საკმარისი ხმები ვერ მოიპოვა და დასკვნით ტურს მიღმა დარჩა. ქართული დუეტი თბილისში მედია პრიზით ბრუნდება. ნოდიკო ტატიშვილი და სოფო გელოვანი მედია ცენტრში გამართული ხმის მიცემის დროს ჟურნალისტების რჩეულ დუეტად დაასახელეს და ჯილდო გადასცეს. ინგლისის დედოფალის ვიქტორიას შთამომავალია.